ერთხელ თურმე ბორჯომის წყლით დაჭრილი ირემი განკურნებულა. ეს საოცრება მონადირეს უხილავს და მაცოცხლებელ წყალს თავადაც დასწაფებია. მიწიდან ამოხეთქილ სასწაულმოქმედ წყალზე ხალხში ხმა გავრცელებულა. მთა-ბარი შემოუვლია და მთელ ქვეყნიერებას მოსდებია. მას შემდეგ ბევრმა წყალმა ჩაიარა. ლეგენდა თაობიდან თაობას გადაეცა. ბორჯომი ჩვენი შთაგონება და კულტურის განუყოფელი ნაწილი გახდა. ჩვენ დღესაც ვაგრძელებთ ტრადიციას. ბორჯომი კვლავაც ჩვენი ენერგიის წყაროა. გვაჯანს აღებს და გვაგრძნობინებს, რომ თუ მოვინდომებთ, მიუწვდომელ სიმაღლეებსაც მივახცევთ. Wait a minute, the flying part? I don't believe it. That's the legend for my country, Georgia. You're saying that Bodromi will make me fly? It will definitely rejuvenate you. Try it. Bodromi, მაცოცხლებელი წყალი, ჩვენი ლეგენდა.